Ծանր քեդոս սերիոզոտ մալայլոդեբա իմաց რო ոնդի შესაძლებლობა აჩვენოს პრეზიდენტს რა ვეცავლე ჩვენა არა დარწმუნებული ვარ პრეზიდენტი დარჩება კმაყოფილ იქნება პატარა საჩვენებელი გამოსვლა რასაც ეს საშუალებასაც ტერიტორია გვაძლევს და ჩვენ რეალურ სახეს ალბათ პრეზიდენტის მიერ დასმულ ამოცანის დროს ვაჩვენებთ იქნება ეს ამოცანა საბრძოლო თუ მშვიდობიანობის პერიოდში სტიქიური უბედურების დროს არა ფაქტურად აქ სწავლა არ მიმდინარეობდა აქ მიდიოდა ეს ელემენტარული უნარჩვევების გახსენება ეს ადამიანები არიან რეზერვისტები მათი თითქმის სულ არის ნამყოფი ჯარში და ხდებოდა იმ უნარჩვევების გახსენება და დახვეწა რაც მათ შეიძინეს ჯარში სამსახურის დროს შედეგი მიღწეული ალბათ ამას თქვენ თვითონაც ნახავთ